ჩვენ ვაკვირდებით, რომ საზოგადოების მზაობა და მიმღეობა ვაქცინაციის პროცესთან მიმართებაში და სანდოობა ამ პროცესთან მიმართებაში იზრდება, რაც რა თქმა უნდა ასევე იყო მოსალოდნელი. მნიშვნელოვანი არის როგორც სამსახურებრივი ჩართულობა, ასევე ბიზნეს სექტორის ჩართულობაც, ვინაიდან ვაქცინაციის პროცესში ჩართული თითოეული ადამიანი წარმოადგენს ეპიც სიტუაციისთვის მნიშვნელოვან დასტაბილურების მაჩვენებელს და თითოეული ჩვენი მოქალაქეების სოციალურ და საზოგადოებრივ პასუხისმგებლობა გამოიხატება დღესდღეობით სწორედ ნიღბის ტარებაში, სოციალურ დისტანციაში და ასევე ვაქცინაციის პროცესში აქტიურ ჩართულობაში. მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის გახდება მაგალითი საზოგადოებისთვის, რაც რა თქმა უნდა მოლოდინი არის, რომ გაზრდის საზოგადოებაში და იმ მაჩვენებელს, რომელიც არის ვაქცინაციის პროცესთან მიმართებაში. ჩვენ ვაკვირდებით, რომ ბოლო პერიოდის მანძილზე არის აქტიური მინისტრების ჩართულობა და ასევე რა თქმა უნდა საკანონმდებლო ორგანოს და დეპუტატების ჩართულობა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიმდინარე კვირას ვაქცინაციის პოპულარიზაციის კამპანიაში ჩაერთო მთავრობა, პარლამენტი და საჯარო მოხელეები. ჩემ შემთხვევაში არჩევანი გავაკეთე სინოფარმზე და მიხარია, რომ პარლამენტარები იქნება თუ ნებისმიერი სხვა ადამიანი, რომელიც კამპანიის ფარგლებში ჩაერთვება და მოუწოდებს ჩვენ მოსახლეობას, რომ ვაქცინაცია უმნიშვნელოვანესი პროცესია, გარკვეულ შედეგს აუცილებლად გამოიღებს. სინოფარმის შემთხვევაში აქტიურად არის მოსახლეობის დიდი ნაწილი მსურველი, რომ გაიკეთოს აღნიშნული ვაქცინა და ჩვენი კამპანიის ფარგლებში იმედი მაქვს, რომ ანტივაქსერულ მოძრაობებს გარკვეულწილად შევამცირებთ. ყველავათ ვიცნობიერებთ, რომ პანდემიის და ეპიდემიის დამარცხების ერთადერთი საშუალება არის ვაქცინაცია და ამიტომ თითოეული ჩვენგანის მნიშვნელოვანი მოქალაქეობრივი მოვალეობაა აი ეს პროცესი გავიარო და რაც შეიძლება დროულად დაუბრუნდეს ქვეყანა და თითოეული ჩვენგანი იმ ცხოვრების რიტმს, რომელიც პანდემიამდე იყო. ვაქცინაცია ეს არის ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა და ვალდებულება ჩვენი ქვეყნის საზოგადოების და ერთმანეთის წინაშე. მე მოხარული ვარ, რომ დღეს გვაქვს უკვე ჩვენ შესაძლებლობა, რომ ვაქცინაციის პროცესი იყოს შეუქცევადი, ამიტომ ჩვენი საერთო სოლიდარობა უნდა იყოს, რომ თვითონმა ჩვენთანგანმა გადამწყვეტი სიტყვა თქვა პანდემიის დამარცხებაში და ამის ყველაზე ეფექტური გზა ეს არის ვაქცინის გაკეთება.